Bezina Ivanishvili საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს. Საქართველოს ნებაში განმარტავენ, რომ Ivanishvili-ს დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანიას Straden მაითავა, რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ. Maya Panjitidze-ს განცხადებით, Ivanishvili-ს უფლებების დასაცავად შეერჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი, მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. Სასამართლოს დებულების შესაბამისად Stradenმა Ivanishvili-ს სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება. Davis Shesakhov. Davis დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს. Პროცედურის თანახმად საქართველოს მთავრობას მეცა 14 დღე, რათა მან აღიაროს ჩადენილი უკანონობა და მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით შეთანხმებას მიაღწიოს ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივ მრჩევლებთან. Ამ ვადის უშედეგოდ ამოწურვის შემთხვევაში საინვესტიციო დავათა განხილვის ცენტრს დაუყოვნებლივ წარადგინება საჩივარი მოთხოვნა არბიტრაჟის დაწყების შესახებ, რის შემდეგაც დავა საერთაშორისო დონის სამართალმცოდნეები განიხილავენ. Ასევე ამ სტრუქტურების ხებათ გარკვეული პროცენტები და დავა როდესაც დასრულდა. Სასამართლოს დებულების შესაბამისად ფირმა Skadenმა ბიძინა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. Მე შეგახსენებთ მოკლე ჩამონათვალს აი იმ დარღვეული უფლებებისა, რომელიც საინვესტიციო ასპექტში დაფიქსირდა. Ეს იყო შეგახსენებთ კანონის შეცვლა, რომლის საფუძველზეც ბანკმა ქართულ 119 მილიონი ლარის ზარალი ნახა. Ეს კანონის შეცვლა შეეხებოდა იპოთეკით და გირავნობით უზრუნველყოფილი ქონებების გაუფასურებას. Ეს შეეხებოდა ბანკის უკანონო დაჯარიმებას თითქოს და იმ ბონუსების, რომელიც მან თანამშრომლებზე გასცა პოლიტიკური მოტივაციის გამო.